ატმის რთველი საქართველოში. როგორია ატმის დავაშლად ამას მოსავლიანობა და ფასები, რა რაოდენობით და რომელ ქვეყნებში იყიდება ქართული მოსავალი და რა როლი აქვს მოსავლის დაბინავებაში სამაცივე მეურნეობებს. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი კომპანია ჯეპრას უფროსი კონსულტანტი სოსო გვალომაშვილია. მოგესალმები. ჩვენს კითხვებს კი სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ბატონი სოლომონ პავლიაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. დავიწყოთ ატმის რთველით, რომელიც წელს აღმოჩნდა ყველაზე წარმატებული, ყველაზე უხვი მოსავლით, ყველაზე ბევრი გატანილი ექსპორტზე მოსავლით და ასევე პრინციპში ალბათ უხინჯო მოსავლითაც ამბობენ რომ ყველაზე მაღალი პროცენტი იყო ეგრეთ წოდებული სუპერი ისიქ კახეთში ლაპარაკობენ ხოლმე რომ აი ყველაზე მაღალი ხარისხის ატამს ქვია სუპერი ახლა სურათებზე ჩანს აი ნერწყვით შეიძლება მოგივიდეს ატამი და ვაშლატამა თქვენი დამსახურება ეს რაც ხდება ბატონო სოლომონ თუ იქაურების ვინც აი ეს ძალიან მაგარი ატმის კლასტერი შექმნეს მოგესალმებით, ძალიან კარგია რომ ამ თემით დაინტერესდით და იცით კიდეც უკვე შინაარსობრივად და სიღრმისეულად. რა თქმა უნდა, ეს ჩემი დამსახურება ვერ იქნება, ეს არის სახელმწიფოს დამსახურება პირველ რიგში, რომ ეს პროექტები, რომელშიც სწორედ ეს ფერმერები მონაწილეობდნენ, იმან გამოიღო ძალიან პოზიტიური შედეგი. რა თქმა უნდა, თითოეული ფერმერის, თითოეული ადამიანის ჩართულობის შედეგია ეს და მართლაც შეიძლება ითქვას, რომ რეკორდული მოსავალი მივიღეთ. ამ პანდემიამ კი დაგვაზარალა, მაგრამ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ასეთი მოსავალი ქვეყანას არ ქონია თავისი ალბათ ისტორიის მანძილზე 30,000 ტონამდე არის უკვე რეალიზებული პროდუქცია ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი ჯერ მთელი აგვისტო წინ არის დიახ აქედან დაახლოებით 17,000 ტონა გავიტანეთ ექსპორტზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ექსპორტის მიხედვით შაშამბელთან შედარებით შეიცვალა სტრუქტურა თუ შიდა მოხმარება იყო უფრო პრიორიტეტული უფრო მეტი ახლა ექსპორტი გახდა დაახლოებით 65% არის ექსპორტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თანაც გაიზარდა ქვეყნების რიცხვი სადაც გაგვაქვს ექსპორტზე ატამი ხაშშორის გაჩნდა ისეთი ქვეყნები და ადრეც იყო, მაგრამ რაოდენობა გაიზარდა სომხეთში, თქვენ წარმოიდგინეთ აზერბაიჯანში, მოლდოვეთში, სერბიაში, უკრაინაში, თავისთავად რუსეთში და ეს არის ყაზახეთში აუცილებლად გადის ყაზახეთში კიდე არის რამდენიმე ქვეყანა სადაც ძალიან მაგალითად სინგაპურში გავიდა რაღაც გარკვეული რაოდენობა, ამიტომ ექსპორტი ისეთი რამეა, რომ თითოეული კილოგრამიც კი აღირიცხება, რაც ვერ ვიტყვი მაგალითად შიდა მოხმარება, თუმცა მე ცოტა უფრო ოპტიმისტი ვარ და მგონია რომ შიდა მოხმარება შეიძლება მაღალიც იყოს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია საერთოდ ცნობისათვის სტატისტიკის სამსახურსა და ყველას უჭირს რომ შიდა მოხმარება დაითვალოს ისე როგორც არის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ 2018 წლიდან დღემდე 3 წლის განმავლობაში თვითონ პროდუქციის მოსავალი გაზრდილია 30-35%-ით. და მეორეც რასულაზე მნიშვნელოვანი ასევე ორი სამაცივე მეურნეობა იყო 2018 წელს თქვაშოს პირველად მე ჩავედი ამ მიმართულებით და ეს მინისტრის დავალება იყო ბატონ ლევან დავითაშვილის და სწორედ მის პერიოდში გაკეთდა ეს ყველაფერი იყო ორი სამაცივე მეურნეობა და ასეთი განწყობა იყო იცი რაღაცა პესიმისტური განწყობა იყო რა თქმა მაცივრები პირდაპირ და ეს ეგრეთ წოდებული ფურა მანქანებს დავტირთოთ ის გადაიტანს და მიხვდა რომ ეს ფურა მანქანები ხანგრძლივად ტრანსპორტირების დროს აზიანეს ამ პროდუქციას და უკვე შემოვიდა ახალი კულტურა ანუ აუცილებელია რაღაც გარკვეულ დონემდე შეყინა და დღეს გვაქვს უკვე 22 მაცივარი ნიკას მინდა რომ აუხსნა იმიტომ რომ არ მომყვება ჩუმლახში არაფრის დიდებით ესე იგი ფაქტობრივად ჩუმლახში ესე დაბლა რო ჩადიხარ გეგონება რომ სამხრეთ ტიროლში აღმოჩნდი აი ეს კლასტერი ერთ გაყოლებაზე და ეხლა არის თუ არ ვცდები თუ მეშლება შემისწორეთ ბატონო სოლომონ 22 მაცივარია ორი წელიწადში გამოდის ორი წელიწად ნახევარში რეალურად აშენდა დამატებით 20 მაცივარი სულ ორი მაცივარი იყო პლუს გაკეთდა ძალიან მაგარი ატმის ბირჟა მეც მოვიწოდე თავს სამეცოდნი ძალიან საინტერესო ანუ შეგიძლია რომ ბირჟაზე იყიდო და შემდეგ მაცივარში გააგრიო და გააციო და შემდეგ გააგზავნო ექსპორტზე ან თქვა წარმოიღო უკვე შიდა მოხმარებისთვის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ეს ყველაფერი ძალიან მაგარია და თქვენი დამსახურება 3 წელიწადია მოკლედ ყოველდღე გიყურებთ იქ რო ხართ ძალიან მაგრამ მომწონს ესე იგი რა არის ციო ხშირად ვეკითხები ხოლმე ამ თქვა ტრაილერის ძღოლებსაც რომ აბა რა ხდება რამე პრობლემა ხო არა და დაწყებული ფიტოსანიტარიდან აი რაც შეეხება სახელმწიფოსთან შეხებას რა ფიტოსანიტარიდან დაწყებული დამთავრებული საბაჟოთი ესე იგი მე არ მინახავს ერთი ჩივილიც კი
არანაირი პრობლემა. დათვლა ადგილზე ხდება, შემოწმება ფიტოსანიტარიული საკითხების ადგილზე ხდება. დაახლოებით 15 თუ 20 წუთში ხდება საბაჟო გაფორმება ადგილზე. ეს ალბათ არის სწორედ ამის დამსახურებაც, რომ მოდიან ეს ტრაილერები, მაგრამ რას ველოდებ ვიცი, რომ ხო არ შეიქმნება ბატონო სოლომონ დეფიციტი. აი მეორეს ხრით. ჩემი მაქსაკიძე გიპასუხოთ, იმიტომ რომ მწვანე კორიდორი გავაკეთეთ ერთი ფანჯის პრინციპის. რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტო გარემოს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ასე ვთქვათ კონტრიბუცია აქ ჩართულია საგადასახადო სამსახური, საბაჟო სამსახურები, საპატრულო პოლიცია, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ის დატვირთული ეგრეთ წოდებული ტრაილერი არ უნდა გაჩერდეს. მაგალითად დღეში შემოდის 19, 20, 22 ტრაილერი. წარმოგიდგენთ რა რაოდენობაზეა საუბარი, რომელიც ექსპორტზე გადის. და ეს ყველაფერი პროცესი, ყველა პროდუქცია გადის სამაცივრე მეურნეობას. ეს მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ რაღაც გარკვეულ ეტაპზე ალბათ ექსპორტზე ამ ფასები აიწევს ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ თუ როცა წავალთ უკვე მილევად პროცესში, ექსპორტის მოთხოვნა ყოველთვის იქნება, იმიტომ რომ მეტ-ნაკლებად არა მარტო რუსეთში, არამედ სხვა ქვეყნებშიც ნაკლები მოსავალი მოვიდა ამ ხრივ, ზოგიერთად ევროპის ქვეყნებაც ვერ მიაწოდეს რუსეთს იგივე და ეს მაჩვენებელი საგრძნობლად გაიზრდება. მე არ მინდა გავაჟღეროთ ციფრები და ასევე ჯერა რომ 25,000 ტონა კი არა, უფრო მეტის რაოდენობაზე ავალჩვენთ მთლიანად საქართველოში. ბატონ სოლომონ, თქვენ ახსენეთ, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში განსაკუთრებით გაზრდილია მოსავლიანობა. ამის მიზეზი რა არის და უკვე გავიგეთ, რომ 22 მაცივრი კიდევ ხომ არ იქნება საჭიროება დამატებითი მაცივრების. ისეთი პროცესები ვითარდება ქვეყანაში ამ მიმართულებით და თვითონ ჩვენი პროექტები, რომელსაც ახორციელებს სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო, იძლევა мотиваციას იმის და აი ხალხს უბიძგებს რომ ახალი პროექტები გააკეთონ. 5900 ჰექტარზე კახეთში გაშენებული მარტო ატამი და ნექტარინი. როცა მონაცემები დაახლოებით 2011-ში, 12-ში, 13-ში რა ვიცი რომ შევადარო, დაახლოებით იყო ამისი მეათედი ნაწილი. არ იყო დაახლოებით ძალიან მცირე რაოდენობაზე გაშენებული და უფრო მეცადად გეტყვი 2011 წელს და 2010-ში ქონდა ექსპორტი 325 ტონა. შეგვიძლია რეალობაა და ნახეთ და იყო და ეხლა არის 17,000 ეხლა 17,000 ტონა ეხლა თუ გინდა შეადარეთ თუ გინდა მაბა შეადარებ მაგრამ ეხლა 1913 წელს ვერ შევადარებ თან კიდე რა არის ცი რომ მაგარი რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან მაღალი და უხვი მოსავალია ფასი დაფიქსირდა რეკორდული და პირველი შემთხვევაა როდესაც ჩუმლაყელებმა ფასზე ხმა არ მოიღეს და თქვეს რომ ეხლა მიყურებენ ალბათ და მოვიკითხავ აუცილებლად ანუ 2 ლარი თუ არ ვწდები ვაშლად ამაზე ანუ ნექტარინზე და ლარი და 20-დან ლარი და 20 ლარი და 50 ასე არის ზუსტად თუმცა იყო მაღალი ფასებით მე გეტყვით არის ესეთი ჯიში ლოლიტა რომელიც 4 ლარი ღირდა დაახლოებით 5 ლარი ღირდა პირველ ეტაპზე წამოვიდა და იქ თელავის ზონაზეა ესა სოფელ ვანთაში და კიდე რამდენიმე სოფელში არის ესეთი ჯიშები რომელიც ხარისხიც არის იცით როგორ არის ხარისხი ესეთი მაღალია რომ უბრალოდ დაბალ ფასს ვერ გადაიხდით რომ ავიღოთ 100 ცალი პირობითად და ნექტარინ ანატამი შეიძლება იქიდან ამოვარჩიო 7-8 ცალი რომელიც იყოს არასტანდარტული ისე რომელიც იქვე იყიდება გადარჩეული მე კიდე იმას თავის პატრონი იყო ამიტომ ფიქრი იმაზე რომ მაინდა-მაინც უნდა წავიღოთ და წვენებში გადავამუშავოთ ასე არ არის ამიტომ ისეთი იმ წვენებსაც უნდა დაუტოვოთ რაღაც რა მაგრამ ყველაფერს შევახო თავისუფალი ფასი წარმოქმნ თავისუფალი კონკურენცია და რომელიც მეტ ფასს გადაიხდეს უფრო მეტსაც ის მიიღეს პროდუქციას და მე თვითონაც კმაყოფილი ვარ და თან რა არის რომ ამ ღირებულებათა რითი ვარ კმაყოფილი ხედავ იქ ძალიან დიდ მოძრაობას ღირებულებათა ჯაჭვი შეიქმნა ძალიან საინტერესო და არა მარტო 2 ლარზეა აქ ლაპარაკი თქვათ რომელიც შეიძლება 2 და 3 და 4 და 10 წლის წინ თქვათ 20 თეთრი 30 თეთრი ღირდა და გახსოვთ კიდევაც რომ ძალიან ბევრი ადამიანი ბაღებიდან არ გამოქონდა ყრიდა. საერთოდ არ ყრეფავდა. ხო, საერთოდ არ ყრეფავდა რომ იმდენად იაფი იყო. ეხლა ეს ფასიც მიიღო თქვა სოფლებების და გვარის სახელებიც ფერმერების. ვინც ამას აკეთებდნენ, აკეთებდნენ ამას იძულებულები იყვნენ ასე გაეკეთებინათ და რაც შეეხება ღირებულობათა ჯარში აქ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მონაწილე სუბიექტი არის. ეს არის იგივე ფერმერი, იგივე ის ადამიანი, ვინც იქ კრეფის დროს მუშაობს, იგივე ის ადამიანი, ვინც ახარისხებს. დაახლოებით 2000 კაცია აქ დღეს მდგომარეობით საშუალო. ზოგიერთი ჩამოსულია სამეგრელოდან, ზოგიერთი გორიდან, ადგილობრივები არიან დასაქმებული და საკმაოდ მაღალი ანაზღაურებაც. როგორც ვიცი, ერთი მუშახელიდან ერთი ადამიანი შოულო
ცდილობს 80-დან 100 ლარამდე დღეში. სადუშაშველოდ შეიძლება ყველა არა, მაგრამ იქ სამუშაო საათებიც არის სამუშაო საათებიდან გავდივარ. დილით კრეფა, მერე ჩალაგება. იქ არის დასვენებაც არის აუცილებელი, იმიტომ რომ ცოტა სამუშაოც არ არის მარტივი, მაგრამ გადარჩევა ისე გაგვიადვილდაო თვითონ იმ ხალხს რომ შეხვდე, ასეთი რამე არ ყოფილა არასდროს, რომ ფაქტობრივად ყველა სტანდარტულია და ამას ხელი შეუწყობდა ვთქვათ, რა ვიცი, გარკვეული ის არის რომ არ მოხდა სიტყვა არ იყოს და ასე ვთქვათ საწინააღმდეგო 30 მილიონ ლარზია ლაპარაკი თქვათ დაახლოებით ეს ატმის თქვათ ექსპორტის ღირებულება და ჯამში აი ამ ღირებულებათა ჯაჭვში აი ამ ლამას კახეთის ულამაზეს სოფლებში დაახლოებით როგორ ფიქრობთ რა თანხა შეიძლება არა მე ღირებულება ჯაჭვს თუ მივყვებით არა ყველა მონაწილე 30 მილიონი მარტო ატმის ღირებულება ეგ ატმის ღირებულება ღირებულება ჯაჭვს თუ მივყვებით შეიძლება ვთქვათ ორი მაგდენი კიდე დამატებით არის იმიტომ რომ აქ არის ეს ექსპორტიორები აქ არის საბოლოო ფასი რომელსაც თქვათ იგივე თქვათ ქართული ექსპორტიორი ყიდის ექსპორტიორი მძღოლი ხომ არა ეს ყველა არა შეიძლება იყოს მძღოლი ექსპორტიორი მაგრამ ექსპორტიორი მასა მძღოლები ყავს დაქირავებული წარმოიდგინეთ რამდენი ადამიანი მონაწილეობს აქ არის სამაცივრო მეურნეობაში დასაქმებული მუშა სამაცივრო მეურნეობის მეპატრონე აქ არის ფერმერი აქ არის ის ვინც მათ მიაწოდა თქვათ იგივე პესტიციდები მიაწოდა წარმოიდგინეთ რაზეა საუბარი თელ ციკლს თუ გავყურებთ ყუთები შესაკრავები და ამ ყუთებზე ნახეთ როგორი სიტუაცია იქნა თვითონ მოთხოვნილება გაჩნდა ვინმე იფიქრებდა რომ ამ ყუთების ქარხანა გაკეთდებოდა პლასმას ყუთებს თუ აჩვენებთ არ ვიცი და დეფიციტია და ძალიან მნიშვნელოვანი ესე იგი მოთხოვნა გაჩნდა უკვე ახალი ბიზნეს პროდუქტი შეიქმნა ბიზნეს წარმოება დაიწყეს ამ ასე ვთქვათ ყუთების რომელიც სწორედ ექსპორტისთვის შეიძლება თუმცა შიდა ბაზარის აუცილებელი არის და ძალიან მნიშვნელოვანია იზრდება და იზრდება მე ფიქრობ ჩვენ ახალი მოთხოვნილება გაჩნდება იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს სამინისტრო და რა თქმა უნდა ეს როგორც იგივე ეს პროექტების სააგენტო და მეპატრონეების სამაცივრო მეურნეობის რომ ყველა პირობა იყოს იმის რომ ჩვენ პრეტენზია გვაქვს რომ ევროპაში გავიტანოთ ეს პროდუქცია. ო, მაშინ კაი თანხა იქნება, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი იყო იტალიაში შარშან და 6 ევროთ იყიდა 1 კილოგრამი ვაშ ლატამა. ხო წარმოიდგინეთ, თან იტალიური. და რო ჭამა ვერაფრის გემო ვერ გავიგო და ამ დროსო ესო ჩამოტანილი იყო საქართველოსიო ნერგების სახითო. აქო იტალიური გავაშენე და მილიონჯერ უფრო გემრიელიაო. ალბათ ეს მიწის თემა არის, ყველა შემთხვევაში ეგრე და გარდა მაგისა ჩვენ შეიძლება რაოდენობით არ ვიყოთ კონკურენტუნარიანი, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობით აწარმოებენ ევროპის ქვეყნები, მაგრამ მოყავთ დიდი რაოდენობით, მაგრამ ჩვენ ვიქნებით ხარისხი და გემოთი კონკურენტუნარიანი ძალიან ბევრ ქვეყანასა და ეს თუ ამას ჩვენ დავალაგებთ უკვე მუშაობს სამინისტრო ამაზე სტატის ეროვნული სააგენტო ასევე წაგავთ უკვე არდა ეგრეთ წოდებული სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების სააგენტო. ამიტომ თუ ჩვენ ეს სტანდარტი შევქმნით ევროპაში გავიტანეთ ფასები ძალიან აი სავარაუდოდ არის მაინც თუ შეგიძლიათ ჩვენ შეიძლება მომავალწელს უკვე შევძლოთ რომ ამის გატანა მაქსიმუმ 1 წელი დაგვჭირდეს კიდე იმიტომ რომ ეს ახლა უკვე დავალებული აქვს თამათ სამაცივრო მეურნეობებსაც და ყველას რომ როგორი პროდუქცია უნდა შეიქმნას რომ გავიდეს ევროპაში ანუ ევროპული სტანდარტი დააკმაყოფილოს და ესეთი დაახლოებული იყო გარეგნული ფორმით ასე ვთქვათ ვიზუალურად თუმცა რა თქმა უნდა სხვა სტანდარტები ეგრეთ ჰასპის სტანდარტებზია საუბარი სიტყვაზე და საწამლის საშუალებები უკრავდა და ბევრი რამ არის იგივე შენახვის წესები და უამრავი სხვა რამ და გადატანის ტრანსპორტირების წესები ამ კლასტერს ეხლა რა შეიქმნა ხო ჩუმლახში ამ შემთხვევაში ეკონომიკური ატმის კლასტერი დაორქა თორე ცუდი მიმდინარე სოფლებს ნუ გამოტოვეთ ხო რა თქმა უნდა ვაჭრაძიანი მუკუზანი ახაშენი აგერაგახშენი იქვე ვაზისუბანი მე გადახვალ თელავში წინანდალი ყველასაა თორწდები მეგონი შაშიანშიც არის შაშიანშიც არის მაგრამ მარტო გურჯააში არ არის არ არის რა თქმა უნდა საგარეჯო მაგასაც მეორე ადგილზე ყალერში მოყავთ თვითონ ეს საწარმოები სადაც არის ეს არის ძირითადად ეს ჩუმლაყი ყიდაანის გზაზე რაც გინდა ვილაპარაკოთ ეხლა ეს როგორც ახალი კაც გაზრდება არ გამომივიდეს მაგრამ საქართველოს სავიზიტო ბარათი გახდა სწორედ აი ეს ადგილი, სწორედ ის 7 კილომეტრი, 8 კილომეტრი დაახლოებით ამდენი არის. ამას რომ ნახავ ყველაფერს და ეს სიცოცხლე იზრდება ამ პერიოდში და თან ეს ხო არ არის ერთკვირიანი ციკლი, ეს არის დაახლოებით 3 თვიანი ციკლი და ასეთი რაოდენობა მოდის. ბატონო სოლომონ, აი დანერგე მომავალი. ეს ვიცი რომ ეს 22-ვე ქარხანა, თქვათ მაცივარი გაკეთდა, თქვათ იგივე სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოდან, იგივე აწარმოების საქართველოსდან. კარგი, შემდეგი ხედვა რა არის? გასაგებია, მომწონს გადავირიე, მართლა არ მგონია, აი მგონია რომ სადაც ავსტრიაში ვარ განვითარებული იმაში, ამდენ 22 მაცივარი, ამდენი ატამი
შემდეგი ხედვა რა არის, რა გინდათ თქვენ? ეხლა სულ ესე ჩართული ხო არ იქნებით 3 წელი უკვე იქ ცხოვრობდა. ეხლა მთელი ცხოვრება ხო არ გადასახლდები? ანუ რა მოხდება ხვალდაზე? ისე კარგად არის დალაგებული ამ პროცესს ხელს არაფერი არ შეუშვს, მაგრამ ჩვენ სხვა რამე გვინდა უფრო. არ გვინდა რომ მარტო პირველადი მიწოდების პროდუქტი იყოს ეს და მისი გადამუშავება მოხდეს და გადამუშავებული გავიდეს ამა თუ იმ ფორმით. აქ შეიძლება იყოს იგივე ჩირზე საუბარი, ჩირი გაკეთდეს, იგივე წვენები გაკეთდეს, იგივე შეინახოს ესა და რაღაც გარკვეული სხვა ფორმით გავიდეს. უამრავი სხვა რამის გაკეთება შეიძლება, იმიტომ პირველადი მიწოდება მაინც იცით თქვენ რომ ეს არ არის მომგებიანი და რაღაც მიჩვეულები გვაქვს. მომგებიანი არის, მაგრამ იმდენად მომგებიანი არ არის, რომ რა თქმა უნდა, რომ უფრო საინტერესო გახდეს და მე ვფიქრობ ესეც იქნება. იგივე ეს რაოდენობა ხეს შეუწყოს, იმიტომ რომ ეყოფა ექსპორტსაც, ეყოფა ადგილობრივ მოხმარებასაც და ეყოფა სწორედ გადამუშავებასაც და თან ეს 90 მილიონიდან რაღაცა ნაწილი, რომელსაც ფერმერებმა აიღეს უკან ხო დაბრუნდება. ბატონო, რა თქმა უნდა, გადამუშავებაზეც გვაქვს პროექტები. სადაც შეუულიათ იქ არის ხელის კომპანიები, რომელიც სწორედ ჩვენი კონტრიბუციით არის გაკეთებული. იქ არის იგივე ალალი, ეგრეთ წოდებული სასპრესო ეძახიან, იგივე ქართული ხელის კომპანია. ეს ყველა კეთილი და პატიოსანი, ასე ქვია, საინტერესო სახეა. ხო და ეს ახლა აღარ ვლაპარაკობ ყულაზე და სხვა მე ცოტა ის რეკლამაში არ ჩამითვალოთ, მაგრამ ამის საშუალებები ქვეყანას აქვს და ამიტომ ამაზე უნდა ვიფიქროთ, რომ უფრო საინტერესო გახდეს, უფრო სხვა პროდუქტი გავიდეს საქართველოსთან და რა ვთქვათ, ეს პირველადი მიწოდება, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თავარია ხარისხი ხო დაფიქსირდა მართლა? კი, ხარისხი ვდავოთ, მაღალი ხარისხია და ფაქტობრივად გადამუშავებაც კი არ ჭირდება. რა რეკომენდაციით ან რა შეგიძლიათ შეთავაზოთ თქვათ ფერმერებს? აი მოვიდნენ რაღაცა ახალი დაიწყონ, რა გააკეთონ? რა ეგრეთი მაცივარი არის, შემდეგი რა გააკეთონ? ჯერ ეგეთი რასაც ვაკეთებთ, ალბათ ერთი მიმართულება, ვისაც თქვათ იგივე რაღაც ან საფინანსო ინსტიტუტებთან საქმე ან გარკვეული რესურსი გააჩნიათ, თვითონ შეუძლიან გადამუშავებაზე იფიქრონ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადამუშავება ხლა აღარ მინდა ჩამოთვალოს სხვა მიმართულებში იცით რომ ხდება ჩვენს ქვეყანაში იგივე დაიწყეს ხილის არყის წარმოება ძალიან საინტერესო გახდა იგივე სხვა მიმართულებით გადამუშავება ხდება სხვა მიმართულებით სხვა პროდუქციის იგივე ჯემების დამზადება მასიური გახდა უკვე იცით ეს აღარ არის მარტო სოფელი ქარხნები რომელიც ვიცით კერძო სექტორიც კი რაღაცა პირობებში ქმნის ტექნოლოგიას და დაამუშავოს ეს ერთი მიმართულება მეორე მიმართულება ალბათ ისევ და ისევ უნდა ვიფიქროთ ამ განაშენიანებაზე ამ ბაღების ძალიან კარგია იგივე როგორც მიხარია პირადად მე რომ ასეთი დიდი რაოდენობით ვენახები გაშენდა ბოლო 5 წლის განმავლობაში და რამოცულობაზე ავდივარ წესრიგს იგი ესეთ რეკორდული მოსავალია ურძის მოსავალი 300,000 ტონას ველოდებით რა ეს უტოლდება თქვენი იცით ციფრები კარგად ფევიცი 1990-95 წლების მოსავალს უტოლდება როცა გურჯაანში კერდებოდა 100,000 ტონა ეს უკვე რეკორდული მოსავალი გვაქვს ასევე კარტოფილზე გქონდა საადრეო კარტოფილზე 30,000 ტონაზე კარტოფილი ავიღეთ მარნეულში და ბოლნიში უბრალოდ ბოლნიშის რამდენიმე სოფელში ამ პანდემიის პერიოდში და ფაქტობრივად 3,000 ტონა გავიტანეთ მარტო ექსპორტ დანარჩენი ადგილობრივი მოხმარება იყო და უფრო მეტი კიდე გეტყვით კიდე პომიდორზე საექსპორტო მოცულობა ვერ შევქმნით მარნეულში იმდენი მოთხოვნა იყო შიდა ბაზარზე დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გისურვებთ. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს. მე აქვე შეგახსენებთ, რომ 22 საათსა და 30 წუთზე საქართველოს პირველ აღზე ბიზნეს პარტნიორის 4-ეული დაიწყება. გადაცემის მთავარი თემა ფერმერები, სექტორში არსებული პრობლემები და გამოწვევები იქნება და გადაცემის სტუმარი ფერმერი ბექა გონაშვილი, ასე რომ აუცილებლად უყურეთ ბიზნეს პარტნიორის 4-ეულს. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.